მოგესალმებით. საქართველოს პარლამენტის არჩევნების საუბნო შემაჯამებელი ოქმების 95% არის ხელმისაწვდომი CESCO სპეციალურ ვებ-გვერდზე ნებისმიერი დაინტერესებული პირისათვის სულ 3847 საარჩევნო უბნიდან შესული არის მონაცემი 3626 საარჩევნო უბნიდან. მინდა შეგახსენოთ, რომ საოლქო საარჩევნო კომისიებმა არაუგვიანეს 11 ნოემბრისა უნდა შეაჯამონ საქართველოს პარლამენტის არჩევნების შედეგები, ხოლო არაუგვიანეს 19 ნოემბრისა ცენტრალური საარჩევნო კომისია სხდომაზე შეაჯამებს საქართველოს პარლამენტის არჩევნების შედეგებს. არჩევნების შედეგების შეჯამებამდე მოხდება საოლქო საარჩევნო კომისიებში შესული საჩივრების განხილვა. ადმინისტრაცია დეტალურად შეისწავლის ყველა საჩივარს და თითოეულ გადაცდომაზე ექნება შესაბამისი რეაგირება. მოცემული დროისათვის საოლქო საარჩევნო კომისიებში არის შესული 450 საჩივარი. საოლქო საარჩევნო კომისიებში შესული საჩივრების უმეტესობა ასევე დღის განმავლობაში დაიწერა საარჩევნო უბნებზევე, ხოლო ხმების დათვლასთან დაკავშირებული საჩივრები კანონმდებლობის თანახმად პირდაპირ შევიდა და დაიწერა საოლქო საარჩევნო კომისიებში. საჩივრების უმეტესი ნაწილი პროცედურულ ხარვეზებს შეეხება და ძირითადი მოთხოვნა 280 შემთხვევაში არის კომისიის წევრებისათვის დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომის დაკისრება, თუმცა საოლქო საარჩევნო კომისიებში არის შესული სხვა მოთხოვნების შემცველი საჩივრებიც, მაგალითად, უბნის შედეგების ბაცილობაზე დაწერილი არის 45 საჩივარი, გადასატანის საარჩევნო ყუთის ბაცილობაზე დაიწერა 16 საჩივარი, ხოლო ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმის შედგენა მოთხოვნილია 23 შემთხვევაში. მინდა შეგახსენოთ, რომ კანონმდებლობის თანახმად საუბნო საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება შეიძლება გასაჩივრდეს 2 დღის ვადაში. ზემდგომ საოლქო საარჩევნო კომისიაში საოლქო კომისიას საჩივრის რეგისტრაციიდან განხილვისათვის აქვს ასევე 2 დღიანი ვადა. საოლქო საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება შეიძლება გასაჩივრდეს საქალაქო სასამართლოში, რომელიც საჩივრის მიღებიდან ასევე 2 დღის ვადაში მიიღებს გადაწყვეტილებას და საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება 1 დღის ვადაში არის შესაძლებელი, რომ გასაჩივრდეს სააპელაციო სასამართლოში, ხოლო სააპელაციო სასამართლო ასევე 1 დღის ვადაში იღებს გადაწყვეტილებას. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება არის საბოლოო და აღარ საჩივრდება. ეხლა მინდა გაგაცნოთ ინფორმაცია წინასწარი პირველადი შედეგები საქართველოს პარლამენტის არჩევნების პროპორციული საარჩევნო სისტემით. როგორც გითხარით, საერთო ჯამში იყო 3847 საარჩევნო უბანი, სადაც გაიმართა საქართველოს პარლამენტის არჩევნები. შესული არის მონაცემები 3626 საარჩევნო უბნიდან, ანუ ეს არის უბნების პრაქტიკულად 95% და ხმები შემდეგნაირად გადანაწილდა. ნომერი 1 პარტია თეთრები. მიღებული ხმების რაოდენობა არის 1976, ეს არის პროცენტულად 0,11%. ნომერი 2 ბაქრაძე უგულავა ბოკერია ევროპული საქართველო მოძრაობა თავისუფლებისათვის. მიღებული ხმების რაოდენობა 68548, პროცენტულად 3,79%. ნინო ბურჯანაძე ერთიანი საქართველო დემოკრატიული მოძრაობა ნომერი 3 15445 ხმა, ეს არის 0,85%. ნომერი 4 დავით ჭიჭინაძე ტრიბუნა ქდმ. მიღებული ხმების რაოდენობა არის 9605, რამაც შეადგინა 0,53%. ნომერი 5 საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია. მიღებული ხმების რაოდენობა 486,973, პროცენტულად ეს არის 26,92%. ნომერი 6 მომავალი საქართველო. მიღებული ხმები 2523, პროცენტულად კი 0,14%. ნომერი 7 თამაზ მეჭიაური ერთიანი საქართველოსათვის
2617 ხმა, პროცენტულად 0.14%. ნომერი 8 დავით თარხან-მოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. მიღებული ხმების რაოდენობა არის 47519, პროცენტულად 3.18%. ნომერი 9 გაჩეჩილაძე, მწვანეთა პარტია, 1278 ხმა, პროცენტულად კი 0.07%. ნომერი 10 შალვა ნათელაშვილი, საქართველოს ლეიბორისტული პარტია. მიღებული ხმების რაოდენობა 18041, რამაც შეადგინა 1%. ნომერი 11 შრომელთა სოციალისტური პარტია, 659 ხმა, 0.04%. ნომერი 12 მოძრაობა თავისუფალი საქართველოსათვის, 697 ხმა, 0.04%. ნომერი 13 რეფორმერი, 1980 ხმა, 0.11%. ნომერი 14 ბეჟან გუნავა, ქართული არჩევანი, 2052 ხმა, 0.11%. ნომერი 16 ახალი ქრისტიან დემოკრატები, 432 ხმა, 0.02%. ნომერი 17 ირაკლი ოქრუაშვილი, გამარჯვებული საქართველოს, 3587 ხმა, 0.2%. ნომერი 18 მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს, 1046 ხმა, ეს არის 0.06%. ნომერი 19 მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ჩვენი საქართველოს, სოლიდარობის ალიანსი, 7828 ხმა, პროცენტულად ეს არის 0.53%. ნომერი 20 საქართველო, 1189 ხმა, 0.07%. ნომერი 21 თავისუფალი საქართველო, კახაკუკავა, გიორგი წულაია, 6096 ხმა, 0.34%. ნომერი 23 ახალი ძალა, 1419 ხმა, 0.08%. ნომერი 24 ალეკო ელისაშვილი, მოქალაქეები, 24252 ხმა, რაც არის 1.34%. ნომერი 25 თავისუფალი დემოკრატები, 5045 ხმა, პროცენტულად ეს არის 0.28%. ნომერი 26 ეკა ბასილაია, პარტია სამართლიანობისათვის, 1955 ხმა, 0.11%. ნომერი 27 საარჩევნო ბლოკი, გიორგი ვაშაძე, სტრატეგია აღმოჩენებელი, 57006 ხმა, პროცენტულად 3.15%. ნომერი 28 ქართული ფესვები, 1865 ხმა, ეს არის 0.1%. ნომერი 30 შეცვალე საქართველო, 1229 ხმა, 0.07%. ნომერი 31 თავისუფლება ზვიად გამსახურდიას გზა, 2669 ხმა, 0.15%. ნომერი 32 სახალხო პარტია, 982 ხმა, 0.05%. ნომერი 33 ეროვნულ დემოკრატიული პარტია, ედპ, 555 ხმა, 0.03%. ნომერი 34 სოციალური სამართლიანობისათვის, 2695 ხმა, ეს არის 0.15%. ნომერი 36 გირჩი, 53447 ხმა, აღნიშნულმა შეადგინა 2.95%. ნომერი 41 ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, 870453 ხმა, რაც არის 48.12%. ნომერი 42 რეფორმატორები, 2629 ხმა,
პროცენტულად 0.15%. ნომერი 43 ზვიადის გზა ღმერთი სიმართლისა და ქვეყნისათვის 1901 ხმა პროცენტულად 0.11%. ნომერი 44 ლევან ჩაჩუა გურამ ფალავანდიშვილი ქართული იდეა 7969 ხმა პროცენტულად კი ეს არის 0.44%. ნომერი 45 ეროვნულ დემოკრატიული მოძრაობა 4460 ხმა პროცენტულად 0.25%. ნომერი 46 გია ჟორჟოლიანი სოციალ-დემოკრატების საქართველოს განვითარებისათვის 3979 ხმა პროცენტულად 0.22%. ნომერი 47 ზვია ძიძიგური საქართველოს კონსერვატიული პარტია 2908 ხმა პროცენტულად 0.16%. ნომერი 48 არჩევანის სამშობლოსათვის 503 ხმა 0.03%. ნომერი 49 ჯონდი ბაღათურია ქართული დასი 952 ხმა 0.05%. ნომერი 50 პროგრესული საქართველო 951 ხმა 0.05%. ნომერი 51 საქართველოს ძალოვან ვეტერანთა და პატრიოტთა პოლიტიკური მოძრაობა 3058 ხმა პროცენტულად არის 0.17%. ნომერი 52 სერგო ჯავახიძე ევროატლანტიკური ვექტორი 418 ხმა პროცენტულად 0.02%. ნომერი 53 ტრადიციონალისტები 465 ხმა 0.03%. ნომერი 54 ანა რეხვიაშვილი სახალხო მოძრაობა ქრისტიან დემოკრატები 319 ხმა პროცენტულად 0.02%. ნომერი 55 ქართული მარში ეროვნული მოძრაობა 4578 ხმა პროცენტულად 0.25%. ნომერი 46 ლელო მამუკა ხაზარაძე 47730 ხმა პროცენტულად 3.19%. ნომერი 47 მამულიშვილთა ორდენი სამშობლო 756 ხმა 0.04% და ბოლოს ნომერი 60 საქართველოს განვითარების პარტია 1467 ხმა ეს არის 0.08%. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ეს არ არის უბნების 100%, ეს არის უბნების 95%, ანუ მონაცემები არის 3626 საარჩევნო უბნის მიხედვით. მოცემული ყოველ წუთიერად ნახდება ინფორმაცია და თქვენ შეგიძლიათ თვალი ადევნოთ აღნიშნულ ინფორმაციას. რაც შეეხება მაჟორიტარ კანდიდატებს, მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან გაინტერესებთ ასევე მაჟორიტარი კანდიდატების მიერ მიღებული ხმები და რამდენი მეორე ტურები გაიმართება. მიმდინარეობს ამ წუთებშიც ონლაინ რეჟიმში საუბნო შემაჯამებელი ოქმების ატვირთვა და თვითონ თქვენგან შეუძლია თვალი ადევნოს აღნიშნულ პროცესს. მე შემიძლია გაგაცნოთ პროცედურა, რომ საარჩევნო კანონმდებლობის თანახმად, თუ მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით ჩატარებული არჩევნების პირველ ტურში საქართველოს პარლამენტის წევრი ვერ აირჩა, ცენტრალური საარჩევნო კომისია პირველი ტურის შეჯამებასთან ერთად ასევე ნიშნავს არჩევნების მეორე ტურს, რომელიც იმართება არჩევნებიდან მესამე შაბათს და მესამე შაბათი გამოდის 21 ნოემბერს. რაც შეეხება რაოდენობრივად რამდენი მეორე ტური გაიმართება, თქვენ ადევნებთ თვალყურს და მონაცემი იქნება ონლაინ რეჟიმში განახლებული. რატომ არ წარმოგიდგენთ ამ მონაცემს, მე შესაძლოა გაქვთ ეს კითხვა. იქიდან გამომდინარე, რომ მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით საუბნო შემაჯამებელი ოქმები ზოგიერთ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში არის ოქმების
30% შესული, ზოგან 70%, ზოგან 80%, ზოგან უფრო მეტი და ნაკლები, არ იქნება ვალიდური და სწორი მონაცემი, მე თქვენ წინასწარ მოგაწოდოთ ინფორმაცია, თუნდაც წინასწარი, რამდენ ოლქში გაიმართება მეორე ტურები, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირ შემთხვევაში კანდიდატები ძალიან ახლოს დგანან ერთმანეთთან ხმების რაოდენობის მიხედვით და შესაძლოა თითოეული უბნის შედეგებს ჰქონდეს გადაწყვეტი მნიშვნელობა.